მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტზე ერთი წამით ბოდიში, სხვა ის მქონდა ჩართული. აი ხა ჩანს ყველაფერი, ისევ მაბიწყდება და დეპოზიტზე გვაქვს 1000 დოლარი, როგორც ხედავთ, ეს ვიდეო აუცილებლად დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. ხვალ გვაქვს მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი, სადაც ესპანეთი და არგენტინა დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. დღეს არის პირველ საათზე ღამე მესამე ადგილის ბრძოლა, რომელიც ძალიან არ მაინტერესებს, ასე რომ ფინალისთვის ხვალ ყველანი ხოლზე ვიქნებით სავარაუდოდ ესპანელების და არგენტინელების. ეს ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, აღწერაში არაფერი არ იქნება, აი აქ უნდა ჩაწეროთ უბრალოდ ჩემ პრომო კოდი ZERONO და როდესაც ჩემ პრომო კოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩქობთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება სამი უმაგრესი სკინი, რომელიც არის 350, 705 და 400 დოლარიანი. თან ორი ცეცხლი უკიდია სამ დოლარზე, რომელიც არის ხუთ დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, ნებისმიერ აი ამ სამი სკინიდან შეგიძლიათ რომ მოიგოთ რენდომად დეპოზიტის დროს. კარგით, ეხლა გეტყვით ვთქვათ პირად სვაზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში ან შეიძინოთ სკინები. ასევე გაყიდოთ და გააქეშოთ, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი ბონუსი პრომო კოდ ზერონოზე. კაი, მოდი ეხლა უკვე აი ამ кейსს შევუტიოთ, რომელიც 45 დოლარზე სამი ცალი გავხსნათ, აბა ვნახოთ იქნებ რამეს ვაგდებთ. აბა, ვერაფერს ჩვენ ვერ დავაგდებთ. დაჟე არც ჩაუვლია fuel injectors და autotronics. მე ამას აღარ გავხსნი. კარგი, ამ кейსმა იცის ხოლმე რაღაც ამ ბოლო დროს რაღაცა ხშირად. ხო, კარგი. არ და 3% აქვს დააგდეტო. ამბალი. კაი, ჯანდაბას ესეც სამი ცალი, მოდი დააგდე ერთი ეს rare special item. შემეშვი რა. არაფერს არ მიგდებს. რაღაცა უნდა ვიყოჩაყოთ ეხლა. კარგი, რახან ამათმა არ დაგვიგდეს, მოდი ეს რა არის? ხუთ დოლარიანი სამი, აბა ესე ვნახოთ. ამანაც არაფერი არ დაგვიგდო. აქ ვაფშე 0.1%-ია. ხო, კარგი, მოდი აბა ინფერნალი ვნახოთ ერთი. ეს ორი. კაი ხარისხი მაინც იყოს ცოტა ძვირი. Field test-ი. დაგვიგდე რამე. ძალიან დიდი ხანი არაფერი არ დაგიგდია. გავიგე რომ დაბალი პროცენტი გაქვს, მაგრამ დააგდე. დააგდე, ეს დააგდე ჩემ, ეს დააგდე. ვახ, პროფიტი გვაქვს 261 დოლარი, იმიტომ რომ Factory New დაგვიგდია, მშვენიერი. მოდი ეხლა ჩვენ გავხსნათ გლოვსი. კონსტრუქტორ, მოდი რა არის ეს მაინტერესებს ერთი. ცოტა შემეშალა სხვა кейსში. კარგი, აბა M4 გავხსნათ სამი ცალი, ამასაც ძალიან დიდი ხანი არაფერი არ დაუგდია. ალბათ ბოლოს დავაგდო, აი თავიდან რო დავიწყე ამ საიტზე მოღვაწეობა, მაშინ. შეხედე რა. კაი, ერთის და ვსო. 22 დოლარი. კარგი, ამანაც არაფერი არ დაგვიგდო, დაგვრჩა 127 დოლარი და მე მგონი უწევს, რომ აი ამ 125 დოლარიანი кейსით მოვრჩე кейსების გახსნა. ძალიან ცუდია 600 დოლარი. ძალიან ცუდია 600 დოლარი. კარგი. ფული სადაა თო? ფულს ვეღარ მივუთითებ? ხო, აქ ფული არ არის. ფული კი არა, მოიცადე ერთ წამი ძმა.. მართლა არ წამით. შემოტრიალებაც აღარ ჩანს. აა, გაბაგულია თუ რა? კაი, ისაც არ მინდოდა ეს exchange-ი კი არა და case battle-ში უნდა შევსულიყავი და რამე იქნებ აქ მაინც გაგვარნოდა თან underdog-ზე, თან 2-2-ზე. კაი, რამდენი გვაქვს? აა, ჯერ არ გაგვიყიდია. 620. კაი, ნერვები მომეშალა ახლა აქ ფულს რო ვეღარ უთითებდი. კაი, new underdog-ი 2-2-ზე და გვაქვს 634 დოლარი. აქ ეხლა ჩვენი ძველებური кейსებით თუ შევბერავთ, იმიტომ რომ ცოტა გარღვევა გვაქვს ბიუჯეტში. ასე რომ მოდი დავიწყოთ ელეგანტით. ეს кейსი მინდა. მინდა ლუნარი, მინდა divine და S, მინდა beast-ი, მინდა S, S და S. და კიდე მოგვდის ერთი, მოდი, აი, მოდი S და S იყოს. არ გამოგვდის. მაშინ იყოს ერთი და ხოშიანი. არა. აი ეს. აი ესე იყოს. ჯობია. აბა მიდი. Underdog-ზე გვაქვს არ დავიწყეს, იმიტომ რომ აქეთ უნდა დააგდოს რაღაცა. მე ეხლა რატომღაც აქეთ ბარელში ვკობ. დავე აქეთ ყარე. აბა რა. აბა რა, კარგი ხარ. ეს რა, აა. ხელთათვანი მშვენიერი, ის 100 დოლარი, ეს 120, ნუ. კარგია, ეს კარგია. 257 მშვენიერი და ბოლოს ეხლა არ გაგიჟდე აქ და ის არ დააგდო რაღაც სასწაულს. ეგ მოვიგეთ. იმენა easy win. რამდენი წამოვიღე? 1174 დოლარი. რაც უნდა გავყიდოთ აუცილებლად. კაი, მოდი ეს შევინახოთ და კიდევ ერთი ბეთლი გავაკეთოთ, ოღონდ ეხლა უკვე მოგებაზე, ისევ 2-2-ზე, free weight-ი დამავიწყდა რომ ჩამერთო წეღან და გვაქვს მარტო ძვირიან кейსებს შევსვამ. კარგი, მოდი როიალი იყოს. იყოს ეს. იყოს ეს. ეს. და ეს. ეხლა უნდა მოვიგოთ ოღონდ. დავაი, კიდია. გეხვეწები სასწაულები ქენი რა. კარგია. აუ, ბანძი ხარ ეს დაუბრუნე. აბა რა, ბიჭო, ეს ძვირი ეღირება. 600. გეხვეწები არ გაგიჟდე. მოვიგეთ, აუ რა დავაგდე ჩემ ჩემ. კაია. რამდენი წამოვა? 1900. აი ეს ხო არის უკვე პროფიტი. აი ეს ხო არის უკვე პროფიტი. ეხლა უყურეთ. აქ შევდივართ. აქ ვაწვევით 1 3 7 0 4-ს. მერე შევდივართ case battle-ში და 63000 ქულას აი აქ ესე buy და upgrade ჯერ ხო 2000 ის არ ვართ, ხო? კაი, მოიცა სანდე წამით. ბიჭო, ვერც ვატრიალებ. ვერაფერს ვეღარ ვშვებით? ვა, რატო ვეღარ ვუთითებთ ხალხო ფულს? შეიძლება გაბაგულია. მაგრამ არა უშავს. მე პრობლემა არ მაქვს. აი ესენი მინდა 1.2x-ში, ეს და ეს და მარჯვნივ. ნახე რას ტრიალებს, ამის დე დავატირე. უკვე ნერვები მეშლება, ახლა წავაგებ. კარგი, ეს და ეს 2x-ში მარჯვნივ. ეხლა გავჭერ. ეგრე რა. აი 2008 არ ეწერა, ცოტა ნერვები მეშლებოდა და მაგიტო. ეხლა კაია. Factory new. დაალექთ ეს ვიდეო არ გამოიწერეთ. Upgrades იმედია გაუშველიან, იმიტომ რომ რაღაცა ფულს ვერ ვთითებ და ვერც შეტრიალება შემოტრიალებას, ასე რომ გასწორდება ეს. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი საიტზე გახლავთ ZeroNo, აი აქ როდესაც ჩაწერთ პრომოკოდს ZeroNo-ს დაგერცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ და ასევე გვაქვს გათამაშება, როდესაც ჩემ პრომოკოდი გამოყენებული გექნებათ, 5 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, მიიღებთ რენდომად აი ამ სამი სკინის გათამაშებაში მონაწილეობას, ფასებს კი ხედავთ, გისურვებთ წარმატებებს, თან ამას ორი ცეცხლი უკიდია და რავი მალე გათამაშდება რა ბაღა. ვამოს არგენტინა.